ჩვენი მომავალი შეხვედრის დროს, რომელიც მიეძღვნება მოზარდობის საკითხს, მოზარდობის უცვლეს პრობლემას, შეიძლება ითქვას დავყოფთ ორ ნაწილად. პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რას ნიშნავს ზოგადად მოზარდობა როგორც ასაკი, როგორც კრიზისი, რომელსაც სუბიექტი ლახავს და ასე ვთქვათ, გადის ერთგვარ გამოცდას საკუთარი სხეულის, საკუთარი იდენტობის, საკუთარი სოციოკულტურულ, ასე ვთქვათ, წესრიგში ადგილის ინტეგრაციის პროცესში. ამ დისკუსიის მეორე ნაწილს ჩვენ დაუთმობთ იმას, თუ როგორ, რატომ წარმოადგენს მოზარდობის ასაკი, ასე ვთქვათ, ქართულად რო ვთქვათ, გარდატეხის პერიოდი, გადაკვეთის წერტილს, გზაჯვარედინს, ან კვანტს, შეერთების ადგილს სოციალურსა და ფსიქიკურ შორის, ან თუ როგორ აისახება მოზარდის სხეულზე ის პროცესები, რომლებიც მიმდინარეობს საზოგადოებაში, საზოგადოების სხეულზე. მე ესე იგი ერთ ნაწილს დაუთმობთ მოზარდობას, მოზარდობის ფსიქოპათოლოგიას ფსიქოანალიტიკურ კონტექსტში, ფსიქოანალიტიკური პრიზმიდან შევეცდებით, რომ განვიხილოთ მოზარდობა როგორც ასაკი, როგორც სუბიექტის მდგომარეობა, როგორც ერთგვარი ფსიქიკური სამუშაო, რომელიც სუბიექტმა უნდა გასწიოს, ინდივიდუაციის თუ საკუთარი სხეულისა და სოციალური ადგილის ინტეგრაციისა და სუბიექტივაციის პროცესში, ხოლო მეორე ნაწილს დაუთმობთ მოზარდს როგორც საზოგადოების ნაწილს, მოზარდს როგორც კონკრეტული კულტურული და პოლიტიკური სივრცის ნაწილს. რა კავშირშია მოზარდობის კრიზისი და კრიზისი საზოგადოებაში და როგორ ურთიერთქმედებენ, როგორ არტიკულირებენ ეს ორი კრიზისი, ესე იგი ერთი სოციალური, მეორე სუბიექტური.